კი პრეზიდენტმა როგორც ჩანს ჩათვალა რომ ახლა მე მინდა და თუ არ მეთანხმებით მაშინ მე აი მაისში გამოვცემ ლიმილის მომგვრელია იმიტომ მაისში გამოცემულ აქტს პრემიერი თუ არ დაეთანხმებოდა ხელს არ მოუწევს ამას ქვია ახლა კონტრასიგნალს შეეს გახდა ისეთივე პოპულარული ტერმინი როგორიც იყო კოჰაბიტაცია აი ეს ახლანდელი კონტრასიგნალია თუ არც მაისში არ იქნება პრემიერის მხრიდან მაშინ პრეზიდენტის რაღაცა ფუჭი გასროლა ყალბი გასროლა ვისემ უქრება მაინდამაინც ვერ გავიგე არ არის პრეზიდენტის ეს განცხადება ადეკვატური შექმნილი პოლიტიკური ვითარებისთვის.